რთული დღე იყო, ჩემი აზრით, რთული კადრებით დაგვაწყებიათ 12 საათიანი გამოშვება, ჩვენ მოგეცით ლაივი. ვიყავით გაფრთხილებული იმაზე, რომ იქნებოდა რაღაც ვიდეო, გვეგონა რომ იქნებოდა რაღაცა ტიპის, რაღაც მტკიცებულებებს გვაჩვენებდით, რამე დარღვევების, მოპარული ფულის ან ასე შემდეგ, რაც ხშირად ხდება თქვენი ოფისიდან. და გულწრფელად გეტყვით, აი თქვენც დაიწყეთ შესავლით, რომ ალბათ გონიათ, რომ პოლიტიკურ პროცესზე გვექნება საუბარი. რეალურად პრობლემა პოლიტიკურია, რა თქმა უნდა, ყველაფერი პოლიტიკის ნაწილია, რაც სახელმწიფოს მართვას უკავშირდება, მაგრამ თავის შინაარსით ეხება მართლა დაბეჭავებულ ადამიანებს, რომლებიც კორონას პლუს სიღარიბისგან უბრალოდ არიან უკვე სიღატაკის ზღვარს ქვემოთაც შეიძლება ასე ითქვას. რატომ გაგახსენდათ დღეს საერთოდ, ალბათ გახსოვთ, სულ ოპოზიცია ხართ და თქვენი ვალია რომ ეს გახსოვდეთ, მაგრამ რატომ დღეს მაინც და მაინც აი ამ ძალიან უკვე აი რო იქოქება პოლიტიკური პროცესი ამ ვითარებაში. რას ნიშნავდა ეს განაცხადი თქვენგან? მადლობა ნიკა მოწვევისთვის. თქვენ დაამთავრეთ თქვენი მონოლოგი პოლიტპატიმრების ხსენებით. რა თქმა უნდა, უსამართლოს ხედა პოლიტპატიმრები, რა თქმა უნდა, ეს არის წარმოუდგენელი, როდესაც პრეტენზია გვაქვს ვიყოთ დემოკრატიული სახელმწიფო და ამასაც უკვე აღიარებს ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები პარტნიორები, მაგრამ იმ პოლიტიკურ პატიმრებს საჭმელი მაინც აქვთ იქ. პირდაპირ გეუბნებით რა, სწორად მინდა გამიგო პატიმრების ოჯახის წევრებმა, რისი თქმა მინდა, ალბათ სწორად ვიქნები გაგებული. საქმეები აქვთ და ეხმარებიან მათი მეგობრები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში, არა, საჭმელი და სასმელი არ აკლიათ. მაგრამ ქვეყანაში ყავს უამრავი ადამიანი, თავისუფლება აკლიათ ნიკა. უამრავი, არა, გასაგებია, ხო, თავისუფლების ხაზი აღნიშნე, გავუსვი ამას, მაგრამ პატიმრები შინაპატიმრები, კარგ გამოკეტილები 4 თვის განმავლობაში 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე ყავს. რა მნიშვნელობა აქვს? მატროსოვის ციხეში იჯდები, მაპატიეთ, კი ბატონო, ეხლა დღესა კადრებიც ვნახეთ, უბრალოდ წარმოუდგენელი არის, ვიცით, ახალი არაფერი არ გვინახავს, მაგრამ პოლიტიკოსების ალბათ მოვალეობაც არის, რომ შევახსენოთ ყოველდღიურად ის რეალობა, მძიმე იქნება თუ კარგი მისაღები რეალობა მოსახლეობას, ხო? 4 თვე გავიდა, ნიკა, რატო გაგვახსენდა? 4 თვე ზამთარში დაიწყო კრიზისი. 26 თებერვალს იფეთქა პირველმა ტალღამ კორონავირუსისა, რეალურად მეორე ტალღა ამას არც მოყოლია, ხო? 26 თებერვალს გამოვლინდა ვირუსით ინფიცირებული, რასაც აშუქებდით, ხო თქვენ? ესე იგი ზამთარი იყო, დამთავრდა ზამთარი. გაზაფხული თავდება, ზაფხულში შევდივართ, ხო? ესე იგი თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისია, ხო, რა რიცხვია დღეს 14-15. მესამე სეზონი დაიწყო, როგორც თქვენ ფაქტიურად, ხო? 4 თვის განმავლობაში ხახნო არანაირი დახმარება არ მეუღიათ, ანუ ხელშესახები მატერიალური სახით არანაირი დახმარება არ მეუღიათ. მხოლოდ გაუთავებელი საუბარი სახელმწიფოსგან არანაირი დახმარება და მეტიც დაპირებაც კი არ მიიღეს, გესმით თქვენ? ანუ 2,700,000 ადამიანს ნიკა. გახარია, როდესაც პრეზენტაციებს აკეთებს, არ ესაუბრება. ვისაც ესაუბრება იმას იმან რა მიიღეს. და ვისაც ესაუბრება, იმათაც არ მიიღეს არაფერი, უბრალოდ საუბრობს. უბრალოდ საუბრობს. ანუ 200 ლარი 6 თვის განმავლობაში. არადოქსია, მაგრამ ფაქტია, ჩვენ გვიწევს ოპოზიციას კრიტიკა ხელისუფლების უბრალოდ რაღაცა ეფემერული გეგმის. ის კი არა, რომ გეგმა მოქმედებაშია ცუდი, კარგი, ნახევრად კარგი, ნახევრად ცუდი და არა, გეგმა არ არსებობს, ახლა არ არსებობს. შემოვიტანთ ბიუჯეტს, არ შემოვიტანთ, მაგრამ რომც შემოვიტანო 2,700,000 ადამიანს აქვს ზურგი შექცეული, ანუ საერთოდ აინუშიც არ ჩააგდეთ. თითქოს არ ცხოვრობენ ამ ქვეყანაში. ამიტომ ყველა ზღვარს გადაცილებული არის. გაჭირვებაც აღარ ქვია ამას ცხოვრება არ ქვია, დღეს ვთქვი და გავიმეორებ თქვენს ეთერში თქვენი ზებართვით. ეს არის არსებობა რა. ის რომ ადამიანი თვალს ახამხამებს და ხუჭავს და ახელს, არ ნიშნავს რომ ცხოვრობს, ხო? ნიკა, 6 ჯერ 200, რაზეც ილაპარაკა გახარიამ. ეს რატო არის არასაკმარისი? გასაგებია რომ არასაკმარისია, ზედაპირზეა რომ არასაკმარისია. ამ დაპირების შეფასება როგორია და რითი განსხვავდება თქვენი დაპირება ამ დაპირებისგან? ჯერ მოდით დავიწყოთ იმითი თქვენი დაპირება მოკლედ მითხარით რას გულისხმობს? ჩვენი ერთადერთი და სწორი რეალისტური გამოსავალი ამ რთული მდგომარეობიდან არა დაპირება ერთადერთი თუ გვინდა რომ ამ ხალხს შევეხიდოთ. ეხლა თუ შევთანხმდებით რომ არ გვინდა
ხალხს შევეხიდოთ და შევუსუბუქოთ ყოფა სხვა საკითხია. არა, შევთანხმდეთ. არა, მაყურებას მინდა თუ ჩვენ თანხმდებით გახარიასავით, ივანიშვილისავით, რომ უბრალოდ არ გვინდა, კი ბატონო, არ იყოს ეს გეგმა და იყოს ის რაღაცა საუბარი. არ იყოს სიკვდილისგან შიმშილები ხო? შიმშილისგან სიკვდილები ხო ვერ იქნება? ყველა მოქალაქეს ამ ქვეყანაში მაცხოვრებელს, ყველა მოქალაქეს 1000 ლარი სახელმწიფოსგან და ყველა ბავშვს 500 ლარი. ანუ სრულწლოვანს 1000 ყველა სრულწლოვანს 1000 ლარი, ყველა არასრულწლოვანს 18-მდე როგორც მივხვდით. 500 ლარი დახმარება გარდა იმ ადამიანებისა, ვისაც შემოსავალი აქვთ 40000 ლარი და ზემოთ, ანუ არიან მდიდრები. დანარჩენს მათ შორის დასაქმებულებს. რამდენია ესეთი? როგორი? აი 40000 და ზემოთ. 90000 ადამიანი ასეთი. 80 სულ არის ასეთი 90000 ადამიანი. კიდე კატასტროფიული სტატისტიკაა რა. მათ შორის შენ მაგალითად როგორი ადამიანი ხო არ მუშაობ? ეხლა შემოსავალი არ გაქვს, ანუ ხა თემა საქართველოს მამაჩეს მაყოფაზე ოჯახის მაყოფაზე ვარ დღესაც. ხო არიან. დიახ, არ მუშაობ. ესე იგი. ანუ ოჯახის შემოსავალი იგულისხმება 40000 ლარში. დიახ. მე ხა ვარ რა თქმა უნდა აბსოლუტურ უმრავლესობა ადამიანისთვის დიდარი ადამიანი როგორც ეხავთ მეც არ მივიღებ არა მე მუშაობ გასაგებია ანუ შენ მაყურებლისთვის რო გასაგები გახდეს რას ნიშნავს 40000 ლარი 40000 ლარის ანუ შემოსავალი წლიური თუ გაქვთ ესე იგი თქვენ აფსებთ ქონებრივ დეკლარაციას ანუ იბეგრები შარშან შეავსეთ დიახ ანუ იბეგრებით დიახ კიდე ერთი პლუსია ნიკა ჩემი შეთვალთახედვით რომ ეს ბაზა უკვე არსებობს და ის ვერ შეიცვლება ანუ ხელახლა საჩალიჩო ეგრეთ წოდებული არა იბეგრებით შესაბამისად თქვენ სახელმწიფოსგან ვერ მიიღებთ 1000 ლარს დახმარებას. ამ გეგმით ოჯახმა შესაძლებელია მიიღოს 4000 ლარი დახმარება, 3500 ლარი დახმარება, გააჩნია რამდენი წევრი არის. მათ შორის ხაზგასმით მინდა ვთქვა, ეს დახმარება ეხება დასაქმებულებსაც. აბსოლუტურად ყველა დასაქმებულებს. მოდი ხა ერთი ოჯახი ავიღოთ, ქალბატონი რო იყო, ეხლა არ ვაჩვენებ ამ კადრებს, უბრალოდ ნახა მაყურებელმა და გავიხსენოთ. აი თქვენ კლიპში იყო ორი მოხუცი ქალბატონი, მაგალითად ქუთაისიდან, ხო, რომელიც ლილოდან ჩამომქონდა და დედა არის ცუდათო რო თქვა. აი მაგალითად ეს ორი ქალბატონი მიიღებს ერთჯერადად თქვენი პროექტის თანახმად 2000 ლარს, სწორად ვამბობ? ინგლისურის მასწავლებელი ქალბატონი, რომელიც ეთერში იყო, მიიღებს 1500 ლარს, ესე იგი, ხო, შვილთან ერთად იყო, თქვა რომ შვილს ვაშლიანატრება და ვერ ვყიდულობ, იმიტომ რომ მოსწავლე არ ოჯახის წევრი არ აყავს და ვიცით არავინ არ აყავს 1500 დიახაც 1500 მე მინდა ასე მაყურე ანუ ეს ერთჯერადი დახმარება იქნება და სწრაფათო თქვენ თქვით რას ნიშნავს სწრაფად მნიშვნელოვანი ხა აღარ ის წარმოიდგინე თუ შეიძლება დავასრულებ ნიკა რას გეუბნება ხელისუფლება 4 თვე ხო კრიზისი ხო განვითარდა ნუ რა და ეხა გეუბნება როდესღაც რომ მე რაღაცას მოვაბამ თავს და იმ 600000 ადამიანს ლაპარაკება ამ ქვეყანაში მეც კი არ ლაპარაკება 600000 ადამიანს დავეხმარებო და ჩემი არ ცხოვრობ აჰა რო დავიწყებო, როცა დაიწყებს, იქიდან 6 თვის განმავლობაში ეტაპობრივად 100 ლარი, 200 ლარი წამოგიდი 6 თვე. არა და ვალით შეხვდა მოსახლეობა ამ კრიზისს 50% ძვირფასო მაყურებელო ნიკა 50% მოსახლეობის ამ კრიზისს ისედაც შეხვდა ვალით. იყო ვალავალ რეესში. ვალავალი უპოვარი საერთოდ ხო? ნუ მოვალეთა რეესში საერთოდ ხო 100-1000 და მეტი აი ხშირად მეკითხებიან რომ კი მაგრამ თქვენ დროს როგორ არ უჭირდა ხახნო უჭირდა მაგრამ ეკონომიკა იზრდებოდა დრამატულად სამუშაო ადგილები იქნებოდა არ გვინდა პროცენტებს თავი დავანებოთ მოვიდა მილიარდერი ადამიანი სამ დაუბრუნდებით ამას ხო ყველამ ვიცით რომ 800 ადამიანი გაიქცა ამ ქვეყნიდან ხახნო გაიქცა იმიტომ კი არა რომ მილიარდერი და 100 მილიონი მოიტანაო ნიკა ლონდონში და ბრიუსელში ხო არა ცხადია იქ ლონდონში არ გაქცეულა 2015 წელს ნიკა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემს საზრდოობთ თქვა. კიდე 100 მილიონსაც დაუბრუნდა. დიახ, აუცილებლად 2015 წელს სოფლიო ბანკმა ჩაატარა მთელს სოფლიოში კვლევა, ყველა ქვეყანაში. მათ შორის საქართველოში, მას შემდეგ არ ჩაუტარებიათ. ალბათ იმედია ამობი ჩაატარებენ მომდევნო წელს. საქართველოში როდესაც ჩატარდა კვლევა სოფლიო ბანკის მიერ, დადგინდა, რომ 79% არის ღარიბი. ამოდი 2015-ზე საუბარი. ჯერ კიდევ ლარი ისე არ არის გაუფასურებული, ფასების ინფლაცია მსაში არ არის აორდინაციაში. 79%. 79%-დან ნიკა 32% არის ღატაკიო. ანუ ღარიბზე კიდევ უფრო ქვემოთ. ამოგიდიენიათ, ხო? ეხა იმის შემდეგ თავად განსაჯოს მაყურებელმა რა მოხდა 2015 წელს საუბრობ 2020-ში ვარ ხო განსაჯოს მაცივარი გამოაღოს და ჩვენ ნუ დაგვიჯერეთ ხო და ეს ადამიანები ესაუბრებიან მოსახლეობის მხოლოდ უმცირეს ნაწილს კი არ ეხმარებიან ნიკა ყველაზე მეტად რაც მაბრაზებს მართლა ეხმაც აი კი არ ეხმარებიან ესაუბრებიან უმცირეს ნაწილს
და 6 თვეზე უნწილვადებენ რაღაცა ჰიპოთეტურ დახმარებას. სოფლიოში არსებობს ჩვენ რეფორმების გუნდთან ერთად და თუ იცით ეხა გვეყოლება სტუმარი ჩვენ მართლაც დავსხედით და ძალიან სკრუპულოზულად გავიარეთ რა. ირაკიფიანი იქნება ძალიან მალე რეფორმების გუნდიდან ძალიან საინტერესო რამე სოფლიოში არსებობს 5 ქვეყანა სახელმწიფო რომელმაც საკუთარ ხალხს ხო არ გახსოვთ ვინა დახმარება დიახ განუწილვადა 6 თვეზე. ანუ ხო რამდენიმე თვეზე საქართველო რუსეთი რუსეთშიც ესეა აბა როლ მოდელი ბრუნეი ყოფილა ეგრე და თუ არ ვწდები ერთ-ერთი სახელმწიფო არის მონტენეგრო დიახაც ირაკლი დაგვიდასული გამოდი 6 რატომ ნიკა 6 თვე ანუ შეიძლება ნიკა აი ხა ერთი თვე ეს ძალიან მნიშვნელოვანია სანამ გავუშვით ჩემ აქტუალურ ციტატს აი ნახეთ თუ შეიძლება გამოგოჩეთ ყველას ფული არის 10 მილიარდი ლარი 3 მილიარდი დოლარი რომელსაც თენდება და ღამდება და გახარი ამბობს რომ მაქვს ეს 10 მილიარდი თუმცა კუბილის შეუნება რომ შეიძლება არც კონდეს 10 ჩვენი ეს თანხა თანხობრივად ეს გეგმა გადარჩენის გეგმა ჯამში გულისხმობს 3 მილიარდ ლარს ერთი წუთით ეხლა ეს უნდა გავშვა აუცილებელია 10 მილიარდი ლარიდან ამას სად მიწერთ დაფა არ გვაქვს ამ სხვა არა 10 მილიარდი ლარიდან რომელიც მოგზაურებული, მაგრამ ჩვენ შევიტანეთ, სულ ხო ოპოზიცია რაც ჩვენმა სტრატეგიულმა სახელმწიფოებმა მეგობრებმა ეს დახმარება სახელმწიფოს აღმოგვიჩინეს, ხო 3 მილიარდი. 10 მილიარდი ლარი, 10 მილიარდი და 5 მილიარდი ლარი მიდის კომერციულ ბანკებში. რომ მე კომერციულმა ბანკებმა სესხი გასციან. მეორე რატომ ვიცით რომ ეს სავალდებულო და აუცილებელია? უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე მოქალაქეების დახმარება. 5 მილიარდი, კაი, მოვიშორო და დარჩა მეორე 5 მილიარდი, ხო? ამ 5 მილიარდიდან 2 მილიარდი ნიკა არის გამოყოფილი ბიუჯეტში დანაკლისის შესავსებად. ანუ საგადასახადო მოსაკრებელი ხო არ მოდის გააჩერეს ეკონომიკა, დახუფეს არაფერი, ხო? და ეს ღრიჭოები რომელიც გაჩნდა რო შეივსოს, ანუ საგადასახადო შემოსავლები ხო აღარ არის, რო შეივსოს. დარჩა 3 მილიარდი. ამ 3 მილიარდს გახარია ივანიშვილი ანწილვადებს 6 თვეზე უკვე 4 თვის შემდეგ დეუნებად ისეთ ძალიან მცირე ნაწილს ელაპარაკება 3 მილიარდს ანწილვადებს თუ ნაკლებს 3 მილიარდ ლარს დაპირებებს თუ გამოდი ყოველდღე რაღაცა წარმოუდგენელ პრეზენტაციებს ატარებენ ღობიყორებს მიედებიან იმას ვიზავთ ამას ვიზავთ ერთ ლარს დავასუბსიდირებთ დიზელშიო მიდი და არ კვიე ეხლა შენ ვის დაუსუბსიდირეს 1 ლარი დიზელში და ვის არ ხონათესო დამთავრდა და ახლა საუბრობენ კი არ ეხმარებიან საუბრიდან ეხა დაიწყეს ჯო 3 მილიარდი ლარი ჩვენ ვამბობთ რომ მიეცი ყველას სამართლიანი პრინციპი დავიცვათ იმიტომ რომ დაგვიანდა ძალიან და თვითონ საკუთარი შეხედულებების ამერ იმ ადამიანს განკარგოს ოღონდ ყველა და არა 600.000-მა ჩვენ ვეუბნებით ყველამ გარდა 600.000 რა ციფრია ნიკა 600.000 ადამიანი არის ის ციფრი ის რომ ვისაც ელაპარაკება გახარია ვისაც ელაპარაკება გახარია მაგრამ ჯერ იმათაც აქვს არაძლევს არა პარადოქსია ეს არის არავისთვის არაფერი 6 თვე რას ნიშნავს ჯერ კიდევ საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია თავიდან ბოლომდე აი დარწმუნებული ვარ რა ეხა მაგათ სათათბირო ოთახში ბუზიკედელზე არა ვარ და არ მესმის რა საუბრობ მაგრამ ვიცი ანატომიურად შენ კიდევ ჩემზე უკეთესად თავიდან ბოლომდე გათვლა აქვს საარჩევნო პროცესზე და საარჩევნო ჭრილში იყურებიან და იქიდან მიიღეს გაწოდება რომ აი მოდი კი 3 მილიარდი მაქვს აი ამბობს ნაციონალური მოძრაობა კი შემიძლია ყველას მივცე მაგრამ ეს ყველა ხო ბიჭო წინასწარ ვიცი რომ ჩემიანი არ არის კაცო მიდის ზოგი ხუთიანს ხაზავს ზოგი დედას მაგინებს რატომ მივცე მოდი ერთი წუთით 6 თვეზე განლაწილვადებ და ვეცდები შემოვიკრიბო შემდამი ლოიალურად განწყობილი ადამიანები და ვკვებო თვიდან თვემდე არჩევნებამდე ოქტომბრის ბოლომდე აი ეს გეგმა აქვს ანუ 600.000 კაცო ცოტაა ხო მაგრამ ნუ ესენი თვლიან რომ ამ ნაწილს ასე დაამაგრებენ მათი მოკლეჭკუით ვიღაცას მე დააშინებენ რაც ამაოა იმიტომ რომ საერთოდ სხვა პერიოდია და სხვაზე და ასე შენ იქ ხალხი თანხას გამოვყოფთ იმას ხალხი მივხედავთ სხვა ახსნა ჩემონიკა არ არსებობს შეიძლება შეჩერდეს ვიღაცისთვის 6-ჯერ 200 კი არ იყოს 2-ჯერ 200 იყოს და მე გააჩერონ მაგალითად მარტვილის რაიონში ცხოვრობს თქვენი მოსახელეს და მოგვარე ვინმე ნიკა მეკვარამია ხო პირობითად და დაკარგა სამსახური ამ ადამიანმა იწვალა რაღაცა კრიტერიუმები ხო დაუწესეს ხო რომ 200 ლარს 6 თვის განმავლობაში ოქტომბრის ბოლომდე მოგცემთ ნიკა გვარამია მათ ცნობა მომიტანე რომ ვიყავით და ვიშოვე კაი ჯანდაბას ნიკა ხარ გვარამია მიხვედი შესაბამის ადგილას ხო მოგცეს 1 თვის 200 ლარი რა ხო მაგრამ ეხა
გადაიარა დამთავრდა კრიზისი, ეპიდემია არ არის და გინდა სამსახური იშოვო. და იშოვე. და მორჩა. იშოვე, ესე იგი სახელმწიფო აღარ გაძლევს მომდევნო თვეს 200 ლარს. ის 6 ჯერ 200-იც არ არის რეალური ყველა. მე როცა რა წამსას ვიშოვი სამსახურს და დამეფიქსირდება შემოსავალი, მორჩება და გაჩავდება. ანუ იმ აღარ მომცემენ. ეს ერთი, მეორე, ნახეთ, აი ეს ამას ხომ მოფიქრება უნდა, არ ვიცი, აბაზე სხვა დროს უფრო მეტი ახსოვდა, იმიტომ რომ აი ნახეთ, მე ვიტყვი და შენ თვითონ შეაფასე თუ შეიძლება, აი. სოციალურ დაუცველების მცირე ნაწილს როგორ გაისაუბრო ახახარია კიდევ ერთხელ და არა დაეხმარა რა ტექსტი უთხრა სოციალურ დაუცველებსო თვეში 100 ლარითო დაგეხმარებითო ანუ ჯამში 600 ლარითო ოღონდ უნდა ორი კრიტერიუმი დააკმაყოფილო თუ რა არის ეს ორი კრიტერიუმი ერთი 65,000 ქულა და ზემოთ ეს ერთი და მეორე 3 ბავშვი და მეტი უნდა ყავდეს ოჯახში ანუ ეხა ორი შვილი თუ ყავს, სულს რო ხაფავს და ხელით რო უჭირავს, სული რა ვიცი, კერჩი რო არ ამოწვე, რო არ დავარდეს ადამიანი და რამდენი ხო? იმას თუ ორი ბავშვი ყავს და რამდენი ზოგს ერთი, ზოგს საერთოდ არ ყავს ბავშვი, კაცო. და ყდება შიმშილი 4 თვის თავზე. ხო? წარმოუდგენელი რა ხდება. მე პოლიტიკური უბედურება ჩვენი, მათ შორის პოლიტიკოსების ოპოზიციაში და ბოსა რა არიცით? იმდენად დიდ უტიფრობას სჩადის ყოველდღიურად იმდენად აი ცინიზმზე ემატება რომ გაგვიჯერდა გამიგეთ ანუ აღარ უკვირს ბევრს რომ ნუ კარგი ერთხელ რომ მომატყვილა ორჯერ მომატყვილა სამჯერ მომატყვილა ხო არის მოსახლეობის კატეგორია ხახნო რა ეხლა მე მაგალითად მე ხო ვარ ოპოზიციაში კატეგორია არის მოსახლეობის ტელევიზორში რომ გამოჩნდები მე მირეკავენ ამ წერენ და თხოვენ ისეთ რაღაცას აი ხელისუფალს რო თხოვენ აი ხელისუფლებაში გონი ვარ ბევრს ტელევიზორში რო ჩახარ ხელისუფლებაში ხარ წარმოგიდგენიათ დიდი კაცი ხარ ანუ ნიკა გვარამესთან სტუმარში იქ მიხვედი მოხვედი რაღაც ლაპარაკო ხო ეხლა კამხელა კაცი გამოდის მთავრობის ხტომამ გვალი მაგიდაა პრეზენტაციას უშვებს და ვიღაცას ჯერა გამიგეთ ნუ ხო ცხადია მთავრობაა იმ ვიღაცას აღარ ჯერა იმიტომ რომ 4 თვე გავიდა მე არ მეგონა ვაღიარებ რომ 4 თვის განმავლობაში ვიფიქრე რამეს მაინც თავს მოაბავდნენ რა ეხლა ვალები ხო დაედოთ აი ამ მოკლე ვიდეოში რა იყო ხო რეპეტიტორი ქალბატონი გორში მაცხოვრებელი ასაუბროს 3 თვის განმავლობაში ჩემთან მოწაფე აღარ მოდის ვეღარ მოდის ბევრი მიზეზის გამო ხო შიშის გამო ვერ მოდიოდა თავის ეხლა იმ ოჯახს სადაც ეს ბავშვი გაიზარდა და ცხოვრობს აღარ აქვს შესაძლებლობა რეპეტიტორთან ატაროს და ვალები დაედოთ და ქირის ფულს ვეღარ იხდის ხო ანუ რა ესეთი აბსოლუტურად არანორმალური სანამ ირაკლი ყიფიანს დაუძახებთ ბოლო შეკითხვა მაქვს ერთად ვისაუბრებთ მე ამ თემაზე და მე უკვე პოლიტიკურ პროცესზეც მოკლედ რომ ვისაუბროთ საიდან მოდია უბილიუსი ახსენეთ არ შემილია რა კი ბატონო ეხა ჩვენ იქამდე ძვირფასო მაყურებელო საქმე არ უნდა მივიყვანოთ და არ უნდა გავიხსენოთ მთელი არსებით ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლება და ხელმძღვანელობის პირები. როდესაც რო ეკითხებოდნენ, მე მახსოვს ბავშვი იყო, მაგრამ ნუ მაშინ ეხა ბევრი არხი არ იყო და ერთი იყო ნატონიანი რო იყო გახსოვთ ხო, რაღაც ორშაბათი ინტერვიუ ედუარდ ორშაბათოვი და რაღაცა ეკითხებოდა ხოლმე ბატონ ედუარდ პენსიები იგვიანებს 5 თვით, 4 თვით არ იყო ხო გახსოვთ. რას პასუხობდა ხშირად, აი თუ გახსოვთ. ტრანში იგვიანებსო, ტრანშები იგვიანებდა, ტრანშები იმიტომ კი იგვიანდებდა რომ ბრიუსელს და იმას ევროპის დედაქალაქებს პოლიტიკურს ცენტრებს ფული აღარ ქონდა, იმიტომ რომ ნაკის ვალდებულებებს ვერ ასრულებდა და უჩერებდნენ, ხო? ეხა ის რაც განცხადებები რაც კეთდება, ხახნო? ეხა იქამდე არ უნდა მივიდეთ რომ მართლაც თქვენს ეთერში ვიღაცა სტუმარი მოიწვიო და თქვას რომ მეორე ტრანში არ წამოვიდა, დაიგვიანა ტრანშმა რატომ რო კითხავთ? იმიტომ რომ რაღაც ნაკისი ვალდებულობა ამ შემთხვევაში მართლმსაჯულების თვალსაზრისით ვერ იქნა შესრულებული. არა და უკვე ეს პოლიტიკური განცხადება ხო გააკეთა ამ კაცმა. მაგას შევარდნაძე თუ ამბობდა რომ ტრანში იგვიანებს დემოკრატიის გამო. ბრიუსელიდან არ გვეუბნებოდნენ. ეხლა ბრიუსელიდან გვეუბნებიან. კი ბატონო, ხო მაგრამ ნახეთ 14 ლარიანი პენსია რო ვერ გაეცემოდა, ეკითხებოდა რატო და იმიტომ რომ არ აძლევდა. გეთახმებით, მე სხვა რამე უნდა კითხოთ ეხლა. გასაგებია? მაშინაც აიძულეს ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლება რომ რაღაცა სახით დემოკრატიული რაღაცა რეფორმები ნუ მაგას გავსი ეხლა პერუმარით შენებულება გააკეთეს, გააკეთებიეს, ხო? არ აძლევდნენ რა გააკეთებ მოგცემო ეუბნებოდნენ. ხო? პერუმარული შენებულ რეფორმებზე გამახსენდა იუსტიციის მინისტრიც ამბობს ხოლმე რომ საქართველოში ამბობს ხოლმე რა ეხლა ბოლოს თქვა რომ პოლიტპატიმრები არ არიან სასამართლო მერე კარგად ტყუილსაც თუცა არ მიკვირს იმიტომ მატყუარ ადამიანს ნიკა ყველაზე კარგი მეხსიერება უნდა ქონდეს იმიტომ რომ აქ რო ტყუილს სიტყვი იქ რო ტყუილს სიტყვი იქ რო ტყუილს ქალაქში რო დადიხარ გიჟივით და 10 ადამიანს რომ მოატყუილებ ეს ტყუილები უნდა იმახსოვრო რომ მე მეორეჯერ რომ მოხვალ ხო იცოდე რა მოატყუილო და არ გაგშიფრონ ხო
ეხლა თუ ყველა თუ კუბილიუსი ჩვენი ძმაკაცია, თუ რიში ჩვენი ძმაკაცია, თუ სენატორები, კონგრესმენები, ხახნო, ჩვენი ძმაკაცები თუ არიან და მეგობრები არიან, აბა ამ ხალხის ძმაკაცები და მეგობრები ესენი არ არიან, ტრადიციან, მაშინ რას გვიკეთებენ? რა ჯანდაბა უნდა? იქ მაშინ ვისთან ძმაკაცობენ, ფაცხალაძესთან ძმაკაცობენ და ვისთან ძმაკაცობენ? ხო და თქვენ მათ უთხარით რომ თუ არ შეგიძლიათ წადით და სხვები გააკეთებინათ. აუცილებლად ეს ასე არის. თან ახლა რას ვერ ამბობენ, იცით რა? ვერ გამოდიან და ვერ ამბობენ, რომ აი პოპულისტობს, იქ მელია პოპულისტობს, იქ დაცვამოძრაობა, ფული სად არის? ვერ ამბობენ ამას. არის თუ არ არის ფული? არის თუ არ არის ფული? აი ნიკა მელია, აი დაგიჯერა თქვა ქართულმა ოცნებამ თქვენს მოწოდებას თქვა რომ ჩვენ არ შეგვიძლია მოვიდეს გააკეთოს. რას აკეთებთ? მითხარით. არა, ეხლა რაც მე მოვყვები, რამხი, ეს არის ანტიკრიზისული ფული საიდან მოგაქვთ და როგორ არის? ანტიკრიზისული გეგმა. ეს რაც თქვი ეხლა ანტიკრიზისული გეგმა არის. ეს ფული ეხლა ხო მითხარით. არა, ეს მითხარით რაც მე გავაკეთოთ პირველ რიგში აუცილებლად ეს თანხა არის და ამ სისულელე 100 დაპირება გასცეს, რომელსაც ეფექტი აღარ ექნება 4 თვის დაგვიანებით. ანუ იქ რაღაცა 1 ლარი დიზელიო, იქ რაღაცა სისულელეები საერთოდ 600-ს ელაპარაკებენ და 3 მილიარდს ამაში დავხარჯავთ ჩვენ. მოკლედ თქვენ ამბობთ რომ ეს ყველაფერი ბოდვაა, პირდაპირ ესე ვთქვა, არის კორუფციის რა თქმა უნდა ნიშანწყალებიც არის უკვე 4 თვე გასულია და პირდაპირ მექანიკურად რომ გავყოთ იმათზე ვინც არის ამ ქვეყანაში ყველაზე ესე მეუბნებით რომ განურჩევლად სამსახური აქვს, საჯარო სამსახური თვითდასაქმებული იყო, არ იყო, ყველას მიეცი. გარდა 40,000 ლარის, ხო, ზრდასრულს, რომელიც არის 2,700,000 ბავშვი, ანუ არასოწლოვანი არის 900,000. მოდი დავუძახოთ ირაკლი კეთიანს, ვინც იმუშაობს. 500 ლარი და 1000 ლარი და ეს თანხა არის. ეს რო ყოფილიყო პოპულისტური, ოდენავ მაინც. აი რაიმე ელემენტები რო ქონოდა, დღეს გამოვარდებოდნენ და დაიწყებდნენ და დაამთავრებდნენ და რაღაცა ახალ პრეზენტაციას შეატარებდნენ. ჩვენ ძალიან უცნაურად დუმს ქართული ოცნება, იმიტომ რომ ბევრი განცხადება ისე წიხლი მივაჭირეთ ერთად უხერხულ ადგილას. ნახეთ, აი მინდა ძვირფას მაყურებლობა, აი დასაქმებულებს უნდა მივიცეთ, საჯარო მოხელეებს უნდა მივიცეთ და ვიღაცა შეიძლება ხა იფიქროს, ანუ იმ ბანაკიდან რა. რატო უნდა მივიცეთ? ხო, რატო უნდა მივიცეთ? ეხლა საერთოდ ცნება დასაქმებულის, ეხლა იმას კი არ გულისხმობს, რომ ამ ადამიანს ანარშია ანარწყულია. ქვეყანაში 540,000 ადამიანი არის დასაქმებული, ანუ არა 540,000 ადამიანი არის დასაქმებული საჯარო სამსახურში, ანუ სამსახური აქვს. მაგრამ ხელფასიც რამდენი აქვს? 500 ლარი და ქვემოთ. მასწავლებლები მაგალითად. 500 ლარი და ქვემოთ და ეხლა მაპატიეთ, ეხლა იქ კრედიტი, ჯერთვის ეს მორატორიუმი მთავრდება, ნიკა უკვე ბანკებმა რო დაუწესეს, მე ხელფასი და ჩება 100 ლარი. ჩემთვის სოციალური სტატუსის მატარებელ ადამიანს შორის და ძალიან ბევრ დასაქმებულ შორის გაჭირვების თვალსაზრისით სხვაობა არ არის. ვისაც არ უჭერს დასაქმებულს, ის ისედაც ხვდება იმ 40,000-იან მასში, ხო? მაგრამ ეს პასუხი იმათ, რომ ანუ ვისაც სამსახური აქვს, იმასაც უნდა მიცე და ვისაც არა აქვს. რა სამსახურია, კაცო 500 ლარი აქვს, 400 ლარი აქვს, ზოგ და ზოგ 350 ლარი. 60,000 მასწავლებელი. მინდა გაჩვენო ერთი ვიდეო და ამ ვიდეოზე მინდა კომენტარი. დღეს იყო ძალიან ბევრი საუბარი იმაზე, რასაც სოციალური პრობლემები ქვია და აი ესე დაემთხვა უბრალოდ, მათ შორის თქვენს ამბავსაც, თქვენს დღევანდელ ბრიფინგსაც, რომ სოციალურ სააგენტოში მივიდნენ ადამიანები, ვისაც მოუხსნეს სოციალური დახმარება, აი ეხლა იმ შუაგულ კორონაში და მოხდა უცნაური რამ, სოციალური დაცვის სააგენტოს უფროსის მოადგილემ რაიონულის სცემა მისული ადამიანი, სოციალურად შეჭირებული, რომელსაც მოუხსნეს დახმარება, გთხოვთ ვიდეოს თუ შეიძლება. რა ხდება ბატონო, რატო? ერთ უბრალოდ შვილი მუშაობს, მე ვარ დიაბეტი, დედა მყავს, თერმელა მოგეთებული სტენდირა ვაგუზი. ამას თერმელის პრობლემა აქვს. ერთი ბავშვი მუშაობდა დაგემეში და ერიცხა დიდი თანხა. მე 13 ხელფასი და რაც პრემია. დასრულებაში მერიაში მუშაობ. იმის გამო დაფიქსი და 2500. არა იყო ბავშვმა და დაჭი. იანის საკეთ ჩამომიჭრა და 28,000 ქონა 94,000 ქულა მომდი. მე დავარტყი, როგორ გეკადრებათ ხალბატონო? კი ბატონო, თუ არსებობს მე არ უარყოფ მაგას, თუ არსებობს. კი ბატონო, თუ არ უარყოფ მე მაგას და მაჩვენეთ ის კადრი. როგორ არ უარყოფ, ამბობ თუ არ გამი. არა, თუ მაჩვენებთ ხო? კი ბატონო, მაგრამ თუ როგორ მაჩვენებთ რაც არ იყო. ხო, ნუ ჩვენ სიუჟეტშიც ვაჩვენეთ, რომ არსებობს ეს კადრები და ნუ ესეთი იყო დღეს პასუხი, ხა ეს ყველაზე არ ვრცელდება, ცხადია, მაგრამ რაღაც თვალსაზრისით სიმპტომატური არის. შევაჯამოთ ეს თემა და მოკლედ მერე პოლიტიკურ პროცესებზე და შემდეგ დათო ბაქრაძე ეთერში. ქართული ოცნების
ტელეკომპანია იმეჩი ხარ რომ დაუსვან ამ პოსტებში ხوارი პრობლემა კოლეგა ტელევიზიას რო ახსენე. არ მენიშნავ მათ კოლეგა ხო, ხო, ნუ რომ დაუსვან ახლა ქართული ოცნების დეპუტატს კითხვა, ნუ რა მოხდა სოციალურ სააგენტოს ხელმძღვანელმა სემა ადამიანები ვინც დახმარებას ეთქვა რა დაახლოებით რა პასუხს გასცემდა. მე ვფიქრობ აი რა სიტყვოდა. იტყოდა შემდეგ რაღაცას რომ ამდენი გაჭირვებული ადამიანის ყურებამ იმდენად დასტრესდა რომ სამწუხაროდ მან დაკარგა წონასწორობა. აი ასეთ რაღაცაზე ზარბილი ამბავი. არა, ასე იტყოდა ეს ადამიანი. რა გითხათ ხახდო ამ ხალხს. მე მგონია რომ იტყოდა რომ თვითონ სცემა იმ. არა. ძალიან ბევრ ადამიანს, რა თქმა უნდა, საჯარო სამსახურში ბევრი წესიერი ადამიანი მუშაობს და ბევრი სახელმწიფოებრივ მოაზროვნე ადამიანი მუშაობს, მაგრამ სამწუხაროდ დაბალ პოზიციებზე. და ქართული ოცნების პირობებში ამ ადამიანებს თანამდებობრივი დაწინაურება უბრალოდ არ უწერიათ, იმიტომ რომ ისინი არასოდეს არ მოწნენ შავზე ხელს. ეს არის სამწუხაროდ პროზაული რეალობა, რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ თუ დააკვირდი მთელი ეს გადაცემა მიმდინარეობს ამ თემაზე დაახლოებით უკვე ალბათ 40-45 წუთია და არ გვიხსენებია რომ მილიარდერის პირობებში ხდება. გავიხსენოთ ხახლა. 100 მილიონი ლარი გვაქვს. გავიხსენოთ ხახლა. მილიარდერი ივანიშვილი როცა მოდიოდა რა დაპირებებს იძლეოდა რომ დადიოდა სოფელ ბარი მთა ასე შემდეგ რას იძახოდა რას გვპირდებოდა რომელიც არ გამოჩენილა ხო არა გასაგებია 100 მილიონი არ წავიდა ხო არ იცით ჩემ რომელიც კაცი შევმართ ჯერბოდი ეხლა თქვათ იცით რა ეს 100 მილიონი ეხლა ხვალ რო გამოვიდეს რომ 2 მილიარდი 100 მილიონი კიდე 50 მილიონი ვინმე მიცის სად არის სად აღირიცხება არავინ ან სად დაიხარჯა აი კოვიდ რაღაც ფონდში გაკუმულირებული არ ვიცით და დაიხარჯება თუ არა არის არაფერი კრუხივით პოლიტიკური კრუხივით ასხედან ეს ერთი უკეთეს შემთხვევაში და უარეს შემთხვევაში საერთოდ არაფერს არ აკეთებს კაცი კარგით მოდით პოლიტიკურ ნაწილზე გადავიდეთ თქვენ რას უპასუხებდით ამ შეკითხვას რომ თქვენ პოზიცია ვიცით ანუ ჩვენ ვკითხულობთ დაახლოებით 6000 ადამიანმა დარეკა უნდა მიიღოს თუ არა ოპოზიციამ მონაწილეობა საკონსტიტუციო კენჭისყრაში ანუ 100+30 სისტემაზე თქვენი მეშვეობით უნდა გადავიდეთ თუ არა თანამონაწილეობით ქართულ ოცნებასთან იმ შემთხვევაში თუ პოლიტპატიმრებს დატოვებენ პატიმრობაში და 95 ჩვენი მაყურებლის ხასუსვამ პასუხობს რომ არ უნდა მიიღოთ მონაწილეობა. მე მიმაჩნია რომ ღირსება და პრინციპი ხშირ შემთხვევაში კი არა ყველა შემთხვევაში არის ნებისმიერ საკანონმდებლო ცვლილებაზე მნიშვნელოვანი და ნებისმიერ საკონსტიტუციო ცვლილებაზეც კი მით უფრო როდესაც ხელისუფლება რომელსაც მე ვერ უწოდებ ხელისუფლებას ეს არის დიახაც თანამედროვე შაქრო კალაშოვი ბიძინა ივანიშვილის სახით ხახტო აი ეს მინდა თანამედროვე შაქრო კალაშოვი არის ბიძინა ბაპატიეთ რა ხელისუფლება 2003 წლამდე ძალაუფლება ვის ჰქონდა აი აქ ვის ჰქონდა დიღომში დიდიღომში ვინ განაგებდა ვითარებას პოლიციელი არა პროკურორი არა ვინ არა კანონიერი ქურდები და კრიმინალები ტარიელ ონიანის ხალხი იქ შაქრო კალაშოვის ხალხი და ასე შემდეგ ხო და ვინ ხა კობან არჩემაშვილი პიროვნულად არ ვეხება ის იყო შინაგან საქმეთა მინისტრი არ იყო რა ძალაუფლება მას ჰქონდა არ ჰქონდა ხო კობან არჩემაშვილი გავიდა უმრავლესობიდან დღეს კი ბატონო და სხვათა შორის ძალიან ბევრი თვალსაზრისით მე ხშირად ვიტყოდი და ეხლა გავემეორებ რა ეხლა გასაგებია რომ ისტორიის არასწორ მხარეს იდგა იქ მაშინ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ყოველთვის დასაფასებელი ადამიანი ვინც არ ღალატობს იდგა არასწორ ადგილას თუ სწორ ადგილას რო არ თუ დგახარ არ უნდა უღალატო და ეს დასაფასებელია ეხა უღალატა თუ რა ქნა არა მე ვამბობ 2000 უბრალოდ არა ადამიანი სადაც არ უნდა იდგეს ყოველთვის აქვს შანსი რომ დადგეს ისტორიის სწორ მხარეს მე ვფიქრობ რომ ივანიშვილის უმრავლესობიდან გასვლა არის სწორი ნაბიჯი და მესმის საუბარი ახლა არჩია მან დგომა იქ სადაც იდგა რო არ უღალატა იქ იდგნენ ვიღაცები ღალატი რატო შეცვლა დამოკიდებულების ხო იმ შემთხვევაშიც და ამ შემთხვევაშიც თუ მან ჩათვალა რომ უნდა წავიდეს წავიდა სწორად ხო და მაშინ იყო შაქრო კალაშოვის ერა და წყნეთში სასახლე სად იყო ხუთსართულიანი სახლები კერძო სახლები მე მგონი თბილისში აუზით თუ ორი აუზით ანახისაკად ამ ადამიანს რო ქონდა ხო დღეს არის იგივე ადამიანი ძალაუფლები დაღჭურვილი უბრალოდ ამ ადამიანის სახე და გვარია ბიძინა ივანიშვილი მაგრამ მის ძალაუფლება უფრო ფართოა ცხელთა აქ ჩაგდებული სახელმწიფო შტოები და მოდერნიზებული სახელმწიფო სტრუქტურები რომელიც მოდერნიზდა წინა ხელისუფლება ქართული ოცნების ხარდაჭერებს ახლაც მოვწონვართ არ მოვწონვართ ეხლა წყევლიან მაქები თუ ასე შემდეგ ხომ კარგად იციან და ვერავის ვერ შეგეძლო ნაციონალური მოძრაობის დროს სახელმწიფო მოდერნიზდა ჩვენ სხვა პრობლემები მქონდა და ეს სხვა საკითხია ხო
ხო და ეხლა ბიძინა ივანიშვილი ჩემთვის არის შაქრო კალაშოვი რატო მე ამოვდივარ რომელი მოცემულობიდან იცით იგა ეს ადამიანი არაპირებს არჩევნების ჩატარებას ანუ 100 პლუს არაპირებს ხახდო არჩევნების ჩატარებას თქვენ რა გონიათ არაპირებს და არაპირ იმიტომ რომ აპირებს ძველი სისტემა და თქვენ არჩევნების ჩატარებას არაპირებს შეუწყოთ თავისუფალი არჩევნების ჩატარებას ეს ადამიანი არაპირებს ნუ ესეთი რწმენა მაქვს მე და გვაჩვენებს ხო ახლოს მომავალი მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ არ შეგვიძლია ვაიძულოთ ეს ადამიანი ჩაატაროს თავისუფალი არჩევნები თუ დატოვა 75 კი ბატონო ეს ადამიანი აი როგორც პინგვინი ვერ გაფრინდება ის ბიძინა ივანიშვილი ჩემთვის ვერ იქნება გამარჯვებული წლის ბოლოს ვერ იქნება ბევრი გარემოების გამო დრო არ გვეყოფა ის რო გავშალოთ ამიტომ მე მიმაჩენია არ შეიძლება რომ დიდი ტყვილი გაკადროს მე გითხრას რომ ეხა ეს დიდი ტყვილი გააღებირი და შეჭამე და ხო შეჭამე დაღეჭი ხა გადაყლაპე მაპატიეთ კაცო შეთანხმებაზე ხელი მოწერილი როცა არის კონკრეტულზე ის კონკრეტული შეთანხმება უნდა შესრულდეს და აღსრულდეს თუ არ აღსრულდება ბიძინა ივანიშვილი ორივე შემთხვევაში შედეგობრივად არის დამარცხებული უბრალოდ მას აქვს ორი არჩევანი ან უნდა შვიდობიანად დაასრულოს თავისი არსებობა ის სადაც არის პოლიტიკური ან მას მოუწევს მღელვარების ფონზე მართვის სადავეების ხელიდან გაგდება უკვე საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერითაც ამიტომ ეხა გიგი უგულოვა გიორგი რურუა ირაკლი ოქროშვილი რომლებიც არ უკავშირებენ საკუთარ პერსონალურ ბედს ამ პროცესს და ამბობენ ხო ნაციონალების არ არიან და გეუბნებიან თქვენ რომ თქვენი ძმაკაცებია აძლები ბატონო თქვენ ნაციონალების ძმაკაცების გამო ფულის ფულთან დაკავშირებით არ შეიძლება ლაპარაკი მე დარწმუნებული ვარ ესენი პოლიტიკური პატიმრები გამოვლენ ციხიდან ან ბიძინა ივანიშვილის ხელით ან ბიძინა ივანიშვილის ირიბი ხელით ანუ მარცხის შემდეგ როდესაც ბიძინა ივანიშვილი დამარცხება ნოემბრის საწყის გარეშე მის საწინააღმდეგო აუცილებლად ხარ არასებობს კიდევ დავასრულებ და გავთავროთ ანუ არ იღებთ მონაწილეობას კენჭისყარში არა როგორ უნდა მივაჭირო მე ჯერ ერთით თუ არ მიიღეს 75-75-ზე თუ დარჩა იმიტომ რომ სულ არ იქნება ეს გასაკვირი მე იმედი მაქვს ცოტა ხანში მომეცემა შესაძლებლობა ძველი სისტემით მომეცემა შესაძლებლობა პარლამენტში იმიტომ კი არა რომ მიხარია იქ ხო ხა ჯერ ისეთი ატმოსფეროა ნუ აქსიამონოს იქ ყოფნა ხო გაიხედა მარცხი დაინახავ მარჯვნივ არ აქსიამონოს ადამიანებს ესე შემდეგ ხო რა არც ხართ ეხლა საკონსტიტუციო ხო მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლო რაღაცა წელავს უაზროთ ამ გადაწყვეტილების გამოცხადებას ხო მქონდა პროცესი მე დარწმუნებული ვარ რომ უკანონოა ანტიკონსტიტუციური ამთავრდა ძვირფასობრივ სამართლებობა ან კი მითხარით ან არა ან თავში წამომარტყით ან შემაგინეთ ან გამამტყუნეთ ან გამამართლეთ იმედია მომეცემა შესაძლებლობა პარლამენტში ერთხელ მაინც ვიხილო სოცხლად ანუ პირად ფიზიკურად ბატონი აჩიკო თალაკვაძე ახლა ზუსტად მანდ მივდივარ ახლა თქვენ პოსტს ეკითხავ და მე კომენტარი და დავასრულოთ მე დავით ბაქრაძე ბატონმა თალაკვაძემ რუსთავი 2-ის ეთერში მელიას ხმას არავინ არ მისცემსო თქვა ნამდვილად არჩილ თალაკვაძემ მიმართავს თქვენ Facebook-იდან იმიტირებულ არჩევნებში დავეჭიდოთ სადაც ცხოვრობ იმ კორპუსში პლუს გვერდით ორ კორპუსშიც რეპრეზენტაცია რომ იყოს მაღალი თუ წავაგებ სადმე ერთით ალუჩას მოვთხრი ბატონი ბიძინასავით და კორპუსის წინ ეზოში დაგირგავ ან თმას მოუშვებ ბატონი კობახიძესავით ნუ რატომ უთხარით ეს და რას ნიშნავს რა მესიჯია ანუ პოლიტიკური მესიჯი არის ჩემთვის გარდა იმ ცინიკური იუმორით ნათქვამით რასაც მოწონს ვიღაცას არა მაგრამ პოლიტიკურად რა მესიჯია ეს და ამით პოლიტიკურად არის მესიჯი რომ ეხა ეს ქია მუშტების ქენევა უაზრო პარლამენტის თავმჯდომარედ რო ხარ წარმოდგენილი მინიმუმ უნდა გეუხერხულებოდეს და მაპატიეთ თუ მართლა რაიმეს თავი აქვს ამ გუნდს ხო ეს ადამიანები მე პიროვნულად კი ამძულან კაცო მე ადრე ვთქვი გახსოვთ როდესაც მას სამართლებდა რომ გამოვდიოდი დავწმუნდი რომ ამ ადამიანებს სჭირდება ჩვეულა ძევლად ყავს აყვანილი ბიძინა ივანიშვილის ნაწილი მათგანი მაგრამ ნაწილს განგებუნდათ რომ იყოს ბიძინა ივანიშვილის ძევალი იმიტომ ფულს შეულობენ სულ ბოდიში და მაგას ცევლობა აღარ არა ამ შეფეხება დამოკიდებულება აქვს საერთოდ სახელმწიფოს განვითარებისადმი ნიკა ძალიან ბევრ დეპუტატს ქართულ ოცნებაში ბიძინა ივანიშვილის არ აინტერესებს არც მიხეილ სააკაშვილი არც ნაციონალურ მოძრაობა არც ევროპულ საქართველოს არ აინტერესებს ერთი რამე იცის რომ არის რაღაცა თბილ ღუმელთან და ფშოულობს ფულს და ბიძინა ივანიშვილი აწყობს ხელისუფლებას და ბიძინა ივანიშვილს არ აინტერესებს რა ხო და რო გამოდის და ამბობს რომ ოპოზიციას ხმას არავინ არ მიცემსო მართა რო იყოს ეხა შესაძლებლობა
დიდი სიამოვნა გამიჩნდა ეს ჟინი გამიჩნდა უბრალოდ პოლიტიკური რომ აი მის საცხოვრებელ კორპუსში აი აჩიკო თალაკვაძეს და წარმომადგენლობა რო იყოს უბრალოდ ფართო ორი მომიჯნავე საცხოვრებელი კორპუსი ავიღოთ ორი დღე მქონდეს კამპანიის ჩასატარებლად კარდაკარ თქვენს დაიარეთ მეც დავივლი როგორც ოპოზიციონერმა და ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს დებატებს უმასპინძლობ და იმედი მაქვს რომ ალუჩის მოთხრა და დარგო არ დაიწყოს ოპოზიციონერები ჩვენ აქ ვიღაცებს უკეთეს არა პოლიტიკაში ვართ და პოლიტიკური კაპიტალი დავაგროვეთ 8 წლის განმავლობაში მე პირადად ვნახე კარგით, ცუდით, წარე მარცხის ვიგემე, გამარჯვებასთან ახლოს ვიყავით, ანუ პოლიტიკაში ვართ. აჩიკო თალაკვაძე საიდან ჩამოფრინდა, არ ვიცი, როგორც დენდი ისე დაფრინდა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში და კი ბატონო, აი ჩემთვის არის პოლიტიკური დენდი, იმიტომ რომ კაპიტალი არ აქვს ამ ადამიანს, პოლიტიკური ხახტო. რა გაუკეთები ოპოზიციაში 1 საათი მაინც ყოფილა? არ ყოფილა. კახი კალაძეს დღეს რო მოაქვს თავი და ამ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებს რო ჩააცმებს შესაბამის რაღაცა უნიფორმას და ჩოთქებს რო დააკავებიებს ხელში და ფხნევს დაუყრის და ახეხიებს ასფალტს, ეს ჩინიზმი არ არის? ჩვენ თავარი რამე გამორჩათ რომ ამას იღებს რაც თავარია. ზუგდიდში და კალაძე ადამიანი, როდესაც 2007 წლით და ვასრულე 2007 წლის 7 ნოემბერს რომ მოხდა არასასიამოვნო რამ და მართლა დაირბა ხომ მოსახლეობა, რასაც მოყვა მე პრეზიდენტის გადადგომა, გამოვიდა აგერ და ბატონი დათო ბაქრაძე ყავს სტუმრად და თუ არ ვწდები, იტყვის რომ შეესაბამება. მილანიდან ჩაერთო რუსთავი 2-ს კახი კალაძე და თქვა რომ ოპოზიციაო ბოროტად იყენებს ხალხის გულწრფელ აღშფოთებასო. და ეს ადამიანი ეხა შემომიტრიალდება მე და ძალიან ბევრს კიდევ ყველას და გვეუბნება რომ რაღაცა 9 წელი და ჯანდაბას ისურვება.